საქართველოში საგანგებო მდგომარეობა 22 მაისის ჩათვლით გახანგრძლივდება. საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა ქვეყნის მასშტაბით საგანგებო მდგომარეობის გაგრძელებას ხელი მოაწერა. პრეზიდენტს მთავრობამ დღეს მიმართა. პრემიერის პრესსპიკერის ირაკლი ჩიქოვანის განცხადებით ქვეყანაში კლასტერები ფართოვდება და სულ უფრო მძიმდება წყაროს დადგენა. შესაბამისად, პრემიერის მრჩევლის განცხადებით შემდეგი 2-3 კვირის განმავლობაში ქვეყანა ვირუსის გავრცელების პიკურ ფაზაში იქნება. საგანგებო მდგომარეობის გახანგრძლივების საკითხს პარლამენტი ხვალ საგანგებოს ხდომაზე უყრის. ცნობილია, რომ საპარლამენტო უმრავლესობა საგანგებო მდგომარეობის გახანგრძლივებას მხარს დაუჭერს. ფართოვდება კლასტერები სამწუხაროდ და სულ უფრო რთულდება და მძიმდება იმ წყაროს დადგენა, საიდანაც ეს კლასტერები ვრცელდება. ქვეყანა სრულმასშტაბიანი შიდა გავრცელების ეტაპზეა. ამასთან, დღეს უკვე სპეციალისტების ანალიზის საფუძველზე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ შემდგომი 2-3 კვირის განმავლობაში ვიქნებით ვირუსის გავრცელების ყველაზე აქტიურ პიკურ ფაზაში. შესაბამისად, დღეს ხელისუფლების გადაწყვეტილებებს და მოქმედებებს კიდევ უფრო მეტი მნიშვნელობა ენიჭება. უნდა გავაგრძელოთ იმ აუცილებელი ნაბიჯების გადადგმა, რომელიც ქვეყანას ვირუსის მასიური გავრცელების შეჩერების შესაძლებლობას მისცემს. საბჭოს მიერ მიღებულ იქნა გადაწყვეტილება და საქართველოს მთავრობამ გაუგზავნა ოფიციალური მიმართვა საქართველოს პრეზიდენტს საგანგებო მდგომარეობის 22 მაისის ჩათვლით გაგრძელების თაობაზე. ყველა არსებული გათვლა და პროგნოზი მიუთითებს მომავალ 2-3 კვირაში ეპიდემიის შიდა გავრცელების ზრდის დიდ საფრთხეზე. იმისათვის, რომ შევინარჩუნოთ პირველ ეტაპზე მიღწეული სამაგალითო შედეგები, არსებული რეჟიმი გარკვეული ხნით კიდევ უნდა დავიცვათ. შესაბამისად, ახალი კორონავირუსის მასობრივი გავრცელების პრევენციის, მოსახლეობის სიცოცხლისა და ჯანმრთელობისთვის მოსალოდნელი საფრთხის თავიდან აცილების მიზნით, საქართველოს პრემიერ-მინისტრის წარდგინების საფუძველზე და კონსტიტუციის 71 მუხლის თანახმად, გამოვცემ ბრძანება საქართველოს მთელ ტერიტორიაზე საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების შესახებ, ბრძანების თანახმად საგანგებო მდგომარეობის მოქმედების ვადა გაგრძელდება 2020 წლის 22 მაისის ჩათვლით.